ვერ ეთერში მუშაობას განაგრძობს მეცხრეთის საინფორმაციო სამსახური. ეს არის ახალი 6-ე სოფო ჩაკვეტაძესთან ერთად საღაო მშვიდობის. Ცოტა ხნის წინ ზურგდიდში კოალიცია ქართული ოცნების არცია დასრულდა. ეს იყო კოალიციის მიერ ჩატარებული რიგით მე-11 მანიფესტაცია ზურგდიდის მთავარ მოედანზე, იქ სადაც ორი კვირის წინ ნაციონალური ყრილობა დაიმართა. დღეს ქართული ოცნების ათეულ ათასობით მხარდამჭერი შეიკრება. ამით კოალიციამ რეგიონების მასშტაბით ფართომასშტაბიანი შეკრებები დაასრულა. მე შეგახსენებთ საარჩევნო კამპანიის ფარგლებში კოალიციამ პირველი არცია თბილისში 27 მაისს გამართა. შეკრებები დაიმართა თელავში, რუსთავში, მცხეთაში, გორში, ქუთაისში, ოზურგეთში, ბათუმში, ამბროლაურსა და ახალციხეში. საარჩევნო კამპანია 29 სექტემბერს თბილისში შეჯამდება. და რა იყო მთავარი მესიჯები, რაც დღეს სამეგრელოს მოსახლეობისთვის დაჟღერდა? ამას ახლა განცა პაპავაძისთან შევეტყოთ. ეს პირდაპირ ეთერში გვერდება განცა საღაო მშვიდობის. Акციის დაწყებისას სამეგრელოდან ბიძინა ივანიშვილი აფხაზებსა და მთელ საქართველოს მიესალმა მისი განცხადებით. სააკაშვილის სისასტიკე ყველაზე კარგად დღეს ზუგდიდში იგრძნობა, ვინაიდან სწორედ აქდგას ადამიანების დამცირების განსახიერება. ზუგდიდის ციხე მან დღეს ახალგაზრდებსაც მიმართა და აქციებზე სიდიდით მოუწოდა, ვინაიდან ისინი პროვოკაციებს არ აყვნენ. თუმცა ბიძინა ივანიშვილის განცხადებით ეს სულაც აინიშნავს იმათ, რომ მათ მომხდარი უნდა დაივიწყონ. ჩემი ოცნების დიდი ნაწილი უკვე ახდა. Saakashvili's regime's მთელი სისასტიკე სწორედ აქ ზუგდიდში იგრძნობა ყველაზე მძაფრად. Სწორედ აქ ზუგდიდის ცენტრში დგას ადამიანის დამცირებისა და უსამართლობის განსახიერება. ზუგდიდის ციხე. ეს ციხე ნესტიანია და ბინძური. იქ ადამიანებს აწამებენ. ეს ციხე თითქოს იმისთვის დგას, რომ ინც გაბედავდა სააკაშვილის რეჟიმს და აქაურობაზე გაბატონებულ ერთ ოჯახს, ახალაიების ოჯახს დაუპირისპირდება. ახსოვდეს, რომ ამ ციხეში ჯოჯოხე დიალოდება. იმისათვის, რომ ადამიანებს დასაჭერად საბაბი გამოუნახონ, ნარკოტიკს უგდებენ უტიფრად ან რაიმე სხვა შარს მოსდებენ ხოლმე, რადგან არ აწყობთ ყავდეთ პოლიტიკური პატიმრები დასავლეთის დასანახად. ესენი ხომ დემოკრატიანობას თამაშობენ, მაგრამ მათი უკვე აღარ დასავლეთს და აღარ ჩვენ აღარ გჯერა, მათი აღარ არის აღარ ჯერა. ბიძინა ივანიშვილის განცხადებით ხელისუფლება დღეს თავს იმართლებს, რომ მათ პატიმრებზე ძალადობის ფაქტებთან დაკავშირებით რაღაცეები გამორჩათ და არაფერი არ იცოდნენ. თუმცა ივანიშვილის თქმით, მათ ყველაფერი ძალიან კარგად იცოდნენ და მომხდარზე მთელი პასუხისგებლობა სააკაშვილსა და ბაჩო ახალაიას ეკისრება. სტუდენტების, ჩვენი ახალგაზრდების პროტესტმა მოიტანა ის, რომ ორი მინისტრი გადადგა, მათ შორის ერთი ბაჩო ახალაია. ახალაიების კლანს ბზარი გაუჩნდა, ბზარი გაუჩნდა სააკაშვილის რეჟიმს, მაგრამ ეს არ არის საკმარისი. ეს კარგად იციან ჩვენმა ახალგაზრდებმა და ბაჩო ახალაიას გასამართლებას მოითხოვენ. ამათი პასუხისგების დღე მოახლოვდა. 1 ოქტომბერი, 1 ოქტომბერი იქნება რეალური პასუხისგების დღე, იცოდეთ. ბიძინა ივანიშვილის თქმით, დღეს საქართველოში უსამართლობაა გამეფებული, ამიტომ პირველი, რასაც კოალიცია ქართული ოცნება ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ გააკეთებს, მისი განცხადებით სამართლიანობის აღდგენა იქნება. ჩვენ სამართლიანობას აღვადგენ. ჩვენ სამართლიან მართლმსაჯულებას დავანკვიდრებთ აქ, ზუგდიდში, სამეგრელოში და მთელ საქართველოში. კარგად დავაკვირდეთ, ქურდული სამყარო კი დამარცხდა, მაგრამ იგი კლანურ მაფიოზურმა ხელისუფლებამ ჩაანაცვლა. სამეგრელოში და განსაკუთრებით ზუგდიდში ძველი მისახვედრი არ უნდა იყოს, რაზეც ახლა ვლაპარაკობ. რატომ უნდა იყოს აქ ამდენი პროპორციონერი? მხოლოდ იმიტომ, რომ ხელისუფლებას იმედი აქვს, რომ პროპორციონერებსა და მათ ახლობლებს თავის სამსახურში ჩააყენებს. მაგრამ არ მოხდება ასე, აღარ მოხდება, ხალხო, დამთავრდება ეს ყველაფერი. ბოლო დროს ზოგი პატიმარი გაათავისუფლეს, რათა არჩევნების გაყალბებაში გამოიყენონ, მაგრამ განამათ არ ესმის, რომ სააკაშვილის ხელისუფლებასთან თანამშრომლობა პირველ რიგში მათი ღალატია, ვინც პატიმრებაში დარჩა და ციხეებში იტანჯება. ადამიანებო, ნუ მოემსახურებით ნაციონალურ მოძრაობას და ახალაიების კლანს. თქვენ არაფრით არ ხართ მათგან დავალებული. ხესო შეკრებილებს ბიძინა ივანიშვილმა კოალიცია ქართული ოცნების სამეგრელოს მაჟორიტარი დეპუტატების კანდიდატები წარუდგინა შეკრებილებს და მათ კოალიცია ქართული ოცნების პრიორიტეტებზე, სოფლის მეურნეობაზე, განათლებაზე და ჯანდაცვაზე ესაუბრა. განცა პაპავაძე საუბრობდა ზურგდიდიდან პირდაპირ ეთერში.
Sașel Axlul a bizdat asebul a bizcopilit anam șom la bizdavit arc obiesta Boris Parula vas adurat ed masalume aboladzem da mamuk anozadzem metzhriarst pilisism tavar samartoloși gadagabulit adrebi miadzodes. Rogorc adurat ebi atshadeberem tavar samartoloși specnazis mobilize bahteba. Adurat ebi simtricebitim tchutmetic otis ganmalubași vidreisini tavisi datsuis preșum coptan șefodraze lodebotren asemetis specnazeli șevideșenobași. Vezini schelt ebi tesruli act oriolobit. Rogorc adurat ebi atshadeber sinisat mod hșira dadien tavar samartoloși magram specnazele bis mobilizeba sfadros arșeum cneviat. Salome Abuladze da mamuk anazadze amboben rom ma dainexe saptxe rom khelisupleba da shinebdan sakmeta saministro saprotesto aktsiebis dasarbevat emzadebian advokatebma samartvelos territoriaze gadaghebuli kadrebi metsxriars chota khnis cin miazodes. Tbilisis politsiis samartveloshi vinqopebodit im miznit rom shekhodreli qavi chven datus kesh qop ert-ert pirovnebas da chven da gadaviget kadrebi romlis tanakhmadats chans rom khelisupleba emzadeba chvenis azrit tbilisi daqebul saprotesto aktsiebis aktsiebis dasarbevat radgan mobilizirebuli aris spetsnazi da aseve politsielebi romlebits sats khondat uk ekipireba aghchurvelit khelketebi shubebi Da, agretve, sva mitingis darbevis dros, saciro, nivtebi. Am văzut ce s-a întâmplat, am văzut ce e, da, am văzut ce e. Da, hlobit, as Adamian, de mai ševita, da, ševita, sa cum atunci s-a debulat, es arigo, ragața, ce ule privi dre, brigiti dre, roca, tocat es oloperi, tandem șomle, bis pridem, tai văd, tocat anga de bareban, sahșit asua, es i conam dulat, ragați, se te organize vot, da, gmili de ჩვენ მკითხეთ კიდევაც ერთ-ერთს მკითხეთ კიდევაც რაღაცა ირონიით გვიპასუხა, ანუ ჩვენ ვთქვათ რომ რისთვის ემზადებით და ეს ირონიით არც უპასუხია, შემოქმედა და გაიღიმა უბრალოდ. რეალურად ძნელი მისახვედრი არ არის რისთვის არის ეს მზადება. Tutuprelolta, tricebit bilisis darda, polițiele bis mobilize bahte, bargorșici, justiții, saftan, dar au boli lașa meschies, mergubre, birom lebit, meschies, mosana, hule, bladat, ansat, smis, ceasat, anat, trez, gorși, im, ope, bodren, meschie, artan, sau brises, atsha de benrom, gorși, poliții, stanam, șom, lebit, maso, brevi, mobilize bahte, ba, meschies, mergubare, baht, ar mai surate, da, misitan, hule, bip, irebi, meschie, artan, sau brises, ampo, benrom, polițiele bis nați, li samu, kala, copor, mașii, ocat, smuli, madram, vela, matgani, șeiere, rebuliro, mai surate, ambo, somanda, misma, mergubre, Problema șecmelii bitare bidam ramon dinare, poliției mobilizează bist adre bist data reba vermo a herhes. Ხეს მე და ჩემი მეგობრები ჩავედ ფლაშას სანახავად ქალაქ გორში, სადაც უნდა ჩაგვეტანა საკვები და სასმელი და ასე ვთქვათ ტანსაცმელი მისთვის. Სადაც შევესწარით ასეთ ფაქტს, ესე იგი პოლიციის ეზოში, სადაც პოლიციის ასე ვთქვათ მანქანები დგას, იყო მობილიზებული თვითონ პოლიციელები, იდგა ორი ავტობუსი, მინდა აღნიშნო რომ ამათი ნაწილი იყო სამოქალაქო ფორმაში ჩაცმული, ამოდროულად იყვნენ პოლიციელები თავის მთლიანი ეკიპირებით. Ბევრზე შევამჩნიეთ ეგრეთ წოდებული პოლიციური კასტეტები. ესენი ახდენდნენ ნუ რაღაც მობილიზაციას, შეავსეს ეს ორივე ავტობუსი და ზუსტად ავტობუსების გასვლის პერიოდში ერთ-ერთ ავტობუსზე, რომელიც უკან გადიოდა, იყო ნაცმოძნეობის პლაკატი გაკრული. Am tot avut și filarmonia asta, studentul s-a protestat, arția mea din Europa s-a hotărât să debiți cheb și patim rebiți ame la s-a protestat, bende, vela smout, o deben și eu, trin mat protest. Studentul abia vaje pșau la stram, zirze modul și anul bastan și aici, ne dăm scrollul, bam luat scos filarmonia, zirze anul le bimat, o va ție bite sa automobilul, sirna le bite sa alme bodrin, a hotărât de apere tărșit, nu dar ceea ce a stat, mi stă în șevet, o vorbim de fisat, eu cu reați, da, Mati zirita didam tavari motxonari sisrom. Daisa joni sadamiane birom lebit. Monatile obasi gebnet. Imsi sasti keshi romelis. Asiat gobe studente birom lebit. Cinat grebis gan malobash te. Romli shesa kebsa zoga doeba mat. Cinat grebis gan malobash uko tele terik naha. Dreman de lakcia sak sheu erte. Studente tanerta. Zazoga doebrivi. Organizat zazoga doebrivi. Organizatsie bit aromat gen lebi aseve. Arasam tavro bo organizatsie bita. Aseve zazoga doebis tis spats nobili sahe ebit. Realo dreskneba studentobis tavisit gamatsia. Acum când am văzut zâlim pe urmă de dismemțenie, zâlim pe urmă de dismemțenie. Acum la ardo găvcheți, arce cel puțin. Felim, sotul să zică doi, arme găvcheți. Sânam, ești damnă șavă, bicătul vreți să ne și ardei jebi. Robert Sico, Newberg, să se mai cu, tu cartul să se mai cu, am să ai găvcheți. Aha, găsim de zâlim, aha, la ei bicătul. Aia sunt băi cu șavă. Am asta cu ala metodul meu.
იგი უგულოვან გამოიყენა თავის გავლენა და სტუდენტებს დაადებინა პროვოკაცია სტუდენტების წინააღმდეგ. ნაციონალურ მოძრაობას დაქვემდებარებული თვითმმართველობის წარმომადგენლები შეხვდნენ პატრიარქს და მიეწოდა დეზინფორმაცია, რომლის მიხედვითაც სტუდენტები არიან აგრესიულები, სტუდენტები გადადიან ძალადობაზე და რომ აქციები არის ბითომ და ამ ნაციონალურ სტუდენტებს დაწყებული. კითხეს პატრიარქს რჩევა. პატრიარქმა ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა მოუწოდა სიმშვიდისაკენ და ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა მოუწოდა აქციების შეწყვეტისაკენ. რაც რეალურად არ არის სიმართლე, არც ერთ ნაციონალური მოძრაობის სტუდენტს არ დაუგეგმავს არ განუხორციელებია აქციები. ამასთან ერთად მათ მიიღეს დავალება, რომ ჩაიცვალონ ქართული ოცნების და სხვა ოპოზიციური პარტიების მაისურებს და მოაწყობენ პროვოკაციებს. მიაყენებენ შეურაცხყოფას პოლიციის დამსვენებს და დალეცავენ სხვადასხვა ობიექტებს. ყველა ისეთი პროვოკატორი იქნება აგენტად გამოცხადებული. აქ ფილარმონიასთან ახალგაზრდობის მხრიდან ასევე ვრცელდება ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, რომ დაკავებულია ერთ-ერთი აქტივისტი დაჩი ცაგურია და როგორც ახალგაზრდები ამბობენ, საპატრულო პოლიციის წარმომადგენლებს გეგმაში აქვს, რომ დაჩი ცაგურია საუყენო ბრალდება პოლიციასთან და პოლიციისთვის არ დამორჩილების და სწორედ და უკვე ამის შემდეგ მიუსაჯონ მას ადმინისტრაციული სასჯელი. აქ ეტაპობრივად თითქმის ყოველი რამდენიმე ჯგუფად მოვიდნენ სტუდენტები, როგორც აქ სტუდენტები აცხადებენ, ისინი კიდევ ველოდებიან სხვადასხვა უნივერსიტეტებიდან სტუდენტების შემოერთებას. დიდი მადლობა. პირდაპირ ეთერში ნოდარ ჩაჩუა საუბრობდა პოლიციამ დაახლოებით 2 საათის წინ უფლებადამცველი დაჩი ცაგურია და ბეთა ალადაშვილი დაარტავა. ჯაბაჯიშტარიანის ცნობით სამართალდამცველებმა ისინი ელბათიძის აღმართზე დაარტავეს და გაურკვეველი მიმართულებით წაიყვანეს. ცაგურია და ალადაშვილი გუშინ იუსტიციის სახლთან გამართულ საპროტესტო აქციაში მონაწილეობდნენ, რომლის დროსაც რამდენიმე ახალგაზრდა დაარტავეს. მათ ნაწილს უკვე შეუფარდეს 40-დღიანი პატიმრობა. დაჩი ცაგურიას მეგობრები დღევანდელ ფართს პოლიტიკურ დევნა დაფასებენ. რამდენიმე წუთის წინ დააკავეს დაჩი ცაგურია და ბექა ალადაშვილი ელბაქიძის დაღმართზე. თქვენ როგორც მოგეხსენებათ, წლების განმავლობაში საქართველოში ის ტენდენცია გრძელდება დღესაც, რაც არსებობდა. ეს მიზნად ისახავს ყველა განსხვავებული აზრის მქონე ადამიანი ხელისუფლებამ კრიტიკული დღეებიდან ჩამოიშოროს მოწინავე დღეებში და პირდაპირ გაამწესოს საქართველოს სიხეებში. დაჩის დაიჭერს, ხვას დაიჭერს, ვისაც აღარ მუშაობს, ეს უკვე აღარც დასაშინებლად, აღარც ამ აგორებული ტალღის შესაჩერებლად, ეს აღარ გამოადგება ხელისუფლებას. ამიტომ მე ურჩევდი, რომ ჯობია ამ ბოლო დარჩენილ დღეებში მაინც შეინარჩუნოს სიმშვიდე. და ბეთა ალადაშვილის და დაჩი ცაგურიას პროცესის საქალაქო სასამართლოში ამ წუთებში მიმდინარეობს, ცნობებს მომდენო გამოშვებაში მოვაწვით. დღდანის მერვე საპყრობილეში პატიმრები დაუსაძლის პირობებზე საუბრობენ. მათი განცხადებით, მართალია ბოლო დღეების განმავლობაში მათზე ფიზიკურ ზეწოლას აღარ ახორციელებენ, თუმცა მოძალად ზედამხედველთა და ბადრახთა ნაწილი კვლავ აგრძელებს მუშაობას. რამდენიმე პატიმარმა პროტესტის ნიშნად ჩიმშულობაც გამოაცხადა. ერთ-ერთმა მსჯავრდებულმა პირი ამოიჭერა. მძიმე მდგომარეობაში არიან ტუბერკულოზით დაავადებული პატიმრებიც. ისინი ყურადღებობას ურჩევიან და მკურნალობას ითხოვენ. დღეს დღდანის საპყრობილეში სასულიერო პირები და ჟურნალისტები იყვნენ შესული. ფრთხილად ნახეთ დღის მთავარ გამოშვებაში კადრები ციხიდან. გადაიზონაში არ შემოდებენ, აღავშვებენ 15 აკალ წამართ დღეში ნევსებს ვიკეთებენ, პარაშუტებს გასმევენ და არ მიუყვება ტუბზონაში. ამ გაუსაძლის პირობებში ვიყობებით, ვატყუებენ, დღესაც იყვათ, ხარსაც იყვათ, ორი დღე არ ვიღებთ საჭმელს. შიმშილობთ. მეუნებია წაგიყვანს, წაგიყვანს არ ავიღებთ მანამდე. პაიკა სანამ სუვარდ 8 კაცი 10 კაცი დავში გუშინ წაიყვანეს ნაწილი 10 კაცი და გაგუშვებენ სანამ კუბზენაში არ გაგუშვებენ. ჩვენი მოთხოვნა არის ეგერთად არ მოხდეს ჩვენ შიმშილის გვეკუთვნის ტუბერკულიოზი. და რამდენი კაცი ხართ? აქ 4 ვართ, მერე 4 კაცი და იქით არის 2 კაცი. 10 კაცი წაიყვანეს დავში თამდენ. 13 კამერაში პირია გვის ამოკერული და გარეთ უგუშ ითხובה კიდე რომ არაველი არ ხდება. არ ხდება არაველი, ამა დაიამას ვითხოვ. გააწოდეთ გარეთ ჩვენებს. ეხლა არავინ არ გასაწოლა კიდე გძელო. ეს ყველაფერი არის, ყველაფერი ვიძენდება, ვიძენდება შიში მიდის, სამუქლებები მიდის ისევ ისე ვიგი. რამდენი ადამიანი შიმშილო? ჩვენ კამერაში მე13 დაიწყო მე10 კამერა ვარ შიმშილო. მოწალებისა კარი განგვიღე. ურთხეულობთ ის მშობელო. რათა რომელი ესე შეგესალ. არა დავეცნეთ. არამედ განვერნეთ. დღეს როგორც პატიმრები ამბობენ, დღეს რამოდენიმე დღეა უკვე არაფერი არ ხდება, არავის აღარ ცემენ, აღარავის უდა დარეკცევიან დღევანდელს, მაგრამ ყველა პატიმარი თითქმის ამტკიცებდა იმას, რომ ძალიან ცუდად ექცეოდნენ. თითქმის ეს მასობრივად ყველა პატიმარს ესე საშინად ექცეოდნენ, საშინად უსტორდებოდნენ და დღესაც რამოდენიმე პატიმარი მიგვითხოვა, რომ რამოდენიმე
კიდევა ის ადამიანი დარჩენილი ვიცმათ ესე გასაც უსწორდებოდა დღეს დავალაპარაკეთ დირექტორსაც უთხარით რომ ეს ადამიანები სახელ და გვარები გვითხეს ამ ბადრაგებისა რომლებიც ოფიცრებისა რომლებიც მათ ძალიან წარეთ ცუდად ექცეოდნენ და დღეს უკითხეს ამ ადამიანებს დღესვე გავანთავისკუ და საფრთხიდან გავუშვით Paralelurat, Snis Olonis, Atasmam Shardobul Masahal Hodam Solis, Aparat Sachurit Mimartarum, Zetskvela Matraniat, Erskals Rogers, Advocati Salomenuzet, Metzkrechtan, Saubris, Satskadas, Patim Rebis Motronit, Osha, Batsahal Hodam Solis, Arma Madrenelinatia, Imedesoret, Mazda, Dasems, Patim Rebis Sachivers, Advocati Informatit, Sachivers, Patim Rebis Congratula Saubrobet, Ratipizet, Ola Horcel de Bamatze, Advocati Ambobstromas, Intensiori Urtir to Balks, Shardobulepta, Shirat Mosmenia, Mati Problem, Bishes, Tumsa, Aseti Masobri, Protest. Saci vărți ata si pati Maria Cărsăls, Gerar Unahaus. Mă dau ca și de calbat o nație imnată, monitoring și supros, dar martfel s-a făcut operatul la Ganaforței la Manșesla. Poate mi-a fost hovna i orom, calbat o nație de gadecemuli, sacivari, romelic, atazemeti patima, romelic, atazemeti patima, riazar schels. Iho s-a să vezi, ce-am tuis gadmucemuli, dar calbat o nație s-a obrat, dar ușa bat sikneba, ce-am held, am sacivari s-a nu realurat, am sacivari ce-am zile gaveți în ușa bat, sumsa, informații s-a ce-am zile, dar zusta bit gitrat, radgan me. Are ერთი პატიმრის ტელეფონის ზარიმაკ, რომელმაც ოფიციალურად მოითხოვეს, რომ ამას ყურადღება მივაქციო და ამ საჩივარში ყურადღებია, რომ არის ფაქტებთან დაკავშირებით, რომელიც ეხება წამებას, სემას და არადამიანურ მოპყრობას. Განსხვავებულ ინფორმაციას აწვდის ჟურნალისტებს საშალო ხსრულების ახალი მინისტრი ტუხუში აცხადებს, რომ გლდანის მერვე დაწესებულებაში ახლა სრული სიმშვიდეა და პატიმრების სტრესიდან გამოდიან. მინისტრი მედია საშუალებებს მოუწოდებს შეწყდეს პატიმართა წამების ამსახველი ვიდეო მასალის ჩვენება, რადგან ეს კიდევ უფრო ამწვავებს სიტუაციას. დღესვე მინისტრმა ჟურნალისტებთან სისტემაში დარდმულ ცვლილებებზე ისაუბრა. მისი განცხადებით უმთავრესი პრიორიტეტი იქნება წამებისა და დაშლის ყველა მსხვერპლის იდენტიფიცირება და მათთვის შესაბამისი ფსიქორეაბილიტაციის სერვისების მიწოდება. Tocuși ambopsom tandet melia probaționer taraudenu bizdana xeuroba aseve male șemțirdeba pati mar taraudenu bamat vadam de raat avi suplebe. Mohteba sajera suplebe departamenti struli reformi deba gadawa tanamedrove standarte bze da agebul ikneba ratkonda sauketesu modelebi imistvis ro sakartvelo miiros gamartuli efekturi ადამიანის პატივსა და ღირსებაზე ორიენტირებული საჯარსულების სისტემა. გაუმჯობესდება პატიმართა ყოფითი პირობები, ამ კუთხით დღეს უკვე კონკრეტული ნაბიჯები გადაიდგმება. გლდანის ნომერ მერვე დაწესებულებაში შევიტანთ 1600 ახალ მატრას და პატიმრებს მკვეთრად გაუმჯობესებ პირობებს. ჯერჯერობით არც ერთი ფაქტი, რომელიც სოციალური ქსელების საშუალებით ვრცელდებოდა, ის რომ პატიმრებს ჯერ კიდევ ემუქრებია. Დაძაბული ვითარება დაწესებულებებში კვლავ აქვს ადგილი მათი უფლებების დარღვევას ჯერჯერობით საბედნიეროდ ნამდვილად არ დადასტურებულა და ყველას კიდევ ერთხელ მოუწოდებ ყველა მედია საშუალებას ამოიღეთ ეს ფირები ეთერიდან წარმოუდგენი თქვენ არიცით უკვე რამხელა ზიანს ვაყენებთ ჩვენ როგორც პატიმრებს ასევე მათი ოჯახის წევრებს ხო ნუ გარატრიალებთ ამ ახლა ჩვენ კიდევ ერთხელ ვუბრუნდებით ზურდით, სადაც დღეს კოალიცია ქართულმა ოცნებამ მასშტაბური რიგით მე-11 მანიფესტაცია გამართა. მანიფესტაციის დასრულების შემდეგ ბიძინა ივანიშვილმა გაარეთა კომენტარი, რას აცხადებს კოალიციის ლიდერი. ამას ახლა იმედა გარსალიას და შევიტყობთ ის პირდაპირ ეთერში გვერდობა იმედა საღამომშვიდობის. ჩვენი ოცნების ძალიან დიდი ნაწილი ახლა გამარჯვება კარს მომდგარი. ასე დაიწყო ბიძინა ივანიშვილმა ჟურნალისტებთან საუბარი. მან კომენტარი არც ის დასრულებისთანავე გააკეთა. ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი, რაც დღეს ზუგდიდში მოხდა. ჩვენ მხოლოდ სამეგრელოში ვაგებდით არჩევნებს და დღეს ყველაფერი რადიკალურად შეიცვალა, ასე ფიქრობს ბიძინა ივანიშვილი. მან თქვა, რომ სამეგრელოში ბაჩუ ახალაიას ფაქტორი უკვე აღარ არსებობს. ამათი დაშლა ძალიან იოლია და ნახავთ ცოტახანში ნახეთ როგორ დაიშლება და როგორ დაიწყებენ სირბილს უყველანი აი ეს დაინახეთ ცოტახანში ცოტა დაელოდით ფოტოში ძალიან შეიძლება დაფიქრდეს ივანიშვილი იმენია რომ დაფიქრდეს ფოტოში მაგუნჩი შეიძლება ყველაზე აზრიანია მაგრამ ჩვენ გუნდში მაგას ძალიან დაბალი ადგილი ექნებოდა ჩვენ გუნდში და მაგათ გუნდში არა რა თქმა უნდა მე რაღაცა საფერე ადგილი არ ექნება ჩვენს გუნდში და მასაც დიდი პრობლემები ექნება სამართალთან ჩემი აზრით რამდენადაც მას ძალიან დიდი პოსტები ეჭირა როდესაც საქართველოს უამრავი დანაშაული გახორციელდა მე რადიშვილი აი გუნდში ყველაზე როგორ გითხრათ ყველაზე დაბალანსებულია და ყველაზე ზომიერია და სააკაშვილმა აი ბოლო ტოტი მოჭრა როდესაც გაათავისუფლა და ახალაია დანიშნა მინისტრად კი არ დააწინაურა გაათავისუფლა თანამდებობიდან რეალურად ახლა ისევ შემოუბრუნდა ვანოს თუ ნახეთ გადაში მეუბნები რომ
Sau randenime cuti cine ac am moidan zeme co operator sa anafoses moidani mașii rodisat calculiat cine bise bhardam ce are bii idgnen sau se coz moidani ce moida microautobusi erti microautobusi naționaluri modre obis bhardam ce are bii activiste bii romlemans randenime cele dat ca sam moidans anu mezale chiluit ne bii magda vitcoiron acvico provocire bism tdeloba tunca esar muhtara sabedniarot bat randenime cele dat Artresta, ședza Hilebi, datoves, este teritoria. Mami da ognișnorum, sat na heuris granmaloba și dres zurdidi și s-a spletan. Dame, asetirame, armina haus, arcet region și arcet draion și s-a dat cartul maoc nevam ceatara acțiebi, sat na heuris granmaloba și ar uțhod na cadat modioda, cartul ioc nevis bhardam ceta olona. Dedim adloba imede dar salia sa obrob da zurde didan pirdapir eterci. Eterci a ahali eurse da ahat ide vertal vobrob da bit zurde, zurde ci arcia zeda sa srebatam trienet samer relos regioni den ciao idrem hardam cerebi, mirro autobus se bisedam subuti automantane bis dolone bi utscot ecedio da zurde ci arcia spoti den senat idan martolidan, ciorot scudan alenji hiden ciasolim hardam cerebi esrebodnen rogoria matiș tabes dileba arcii șemder temas guram rogava dan arcos pirdapir eterci guramit ide vertal mobe salva pisahamușidobis. Da, chlobit, samocidan, otchmociata, samde, adamiani, odres, zugdidis, tavar moedazi, asetia, zugdidis, cartul ioc nebi stabis, șepa seba, halhpravluba, namdulati, odres, zugdidis, gamsa hurdia, sahelobis moedaze, salam șepa seba, smovismet, David, bolu ambit, romosat, ramdenimet, otisin konda, akadgili, ahal gazerdebi, romlebicak, asutkat, icavnenc, esrix, cartul ioc nebi, armomat genlebi, șesnen, ert, usiamovno incident, roca, am moedazi, zesadaca, Am drum de gada că te-ai luat automobil, mancare bit mozraoba, cam o cină microautobus bit, ahal gaz de bit, romlep sat sat naționaluri mozraobis, mai sura bit, când albat ati și head automat. Isini, rogorț, ahal gazul tuliptis, armomat gelebi, cartul ios nebis, ahal gazul tuliptis, armomat gelebi, ați cade ben, uher huli geste bit, mimar tau dnen, akșe krebul sa zuga doibas. Modi, tava di madame jasmo usminot, vinț, șesro, am incident, se sari Sandro, corona și uli, Sandro, mogui că vi ra incident scondat. Iko provocația, matka gamudinare, ciuena croța, manifestuidoviani, manifestații, șem de guasuptau, vitic moedans, camuște în erti microautobus, sau se erti în naționalul mozrov, sa activiste bi, iseni gamohatau din tauvi, sizuit, replike bit, șeurat copelul, geste bit, tana, asta nici nu iarom, atan ertat, poliții smancanas gamuște, magram, matarane, reagire barmua, cuptines. Am dar voie să microautobusul ce a diodat. Ce rogor ce voie pereba cartul lui Otsne vis, ahal gazul ptis, activisteps, i se va uicet cita arena, provocația zi arta nu uicet. Da uici, ce ni medic va crop, i roi octombrie, se rad, ce e da cartul hax unda, o el operi, se ne va da, ce ne ertat gami, va jur cartul hax. Adopt, Android, situația cu microautobusul vii, Ganak Zoben, Zugdidis Tavar Moedan, Zegada Adgileba, Stumca, cartul lui Otsne vis, Stabis Armomat Gelebi, ahal gazul deps, mă uci odeven, arapnen provocația zi. Și cu albat Hedel, ce am zis, Sukan, Mimbinare, Osmoedris, da, subtave, da, scoate și ori, am proces și municipalitatea, da, subtave, bi sam sa hutan, eta, cartul lui Ihnen, cartul lui Otsnebis, ștabis, Eurovidia, Maci, ori, Zipo, ștabis, Helms, Guaneli, Batoni, Mira, Core, Romelic, sa hutan, Ital, Ital, Nahe, Rogor, subtave, da, subtidis, Moedas, Batoni, Mira, Rogor, Iat, Coenia, Suka, Șepa, se va dreva de li acții, Skma, Opili, Hans, dreva de li, am partul, ma ștabi, Anigamos, Mitro, Coenia, Nișnet, samo ți dan, otfoția ta, Sabi, Adamiani, da, Esma, Dre, sam, Roni, Zibas. Gancobai, ohorize, baze, arachue, ule, brevit, nelia, haid, cu asuram, deni, adami, animovi, da, moeda, ze, magram, șemizile, tama, ma, cu aisrom. Sakartvelo zuahloes istoria și am moedas mzgavsi raodenobis adamiani arunahaus. Esi cu arnahuli șehvedra, cu arnahuli gancoba. Me albate se șeva pasem, de sari cu ubralul rigiti șehvedra, am omce uleptar. Es șesad zuas, sore dres, ceai care s-a puzueli, ganmata uisupleber mozraobas, romelici. Cartul Mahalh Maitaca, da, storit, I am dres, da, itreba, cantau isupleba, ceeni kwekrezi, muzne obisagan, ugirse bisagan, da, undoblo bisagan, da, arakaso bisagan, rat moitana naționalul mamozraobam, da, rat daam kidra, bolutlebis gamaudobaši, drevande maheli supleba. Didi badloba, zugdidis, cartul iosnebis, saștabis, hemzgoneli, merab, care ia sa obloba, da, ia și ce-n dava srulim, cartul astumsa, meminte ce-am octavazot, cartul este asa srulis, comentarii arabi, romlic, ce-n ciaucelet, am acșe grabilisa zugadobis, Să vă mulțumesc pentru comentarii, să mă iau cu dragă și dobăbit.
მთავრობის გვერდი დავდგები, რომელიც მშვიდობას მოგვიტანს. მშვიდობას მოგვიტანს და არა შიშის ქვეშ ვიყოთ და ლუკმაპური ვეძებოთ ჩვენ აი განათებულ საქართველოში. სიტყვით ვერ გადმოსულ რა სამეგრელოში მოხდა. ნათქვამი ყრო სამეგრელო საქართველოს ხერხემალიო და მე შემოვლე ყველა მეგრელებს ასეთი ერთგულების. აი ჩვენ გუშინ იუსტიციის სახლის გახსნის დროს მიშა მიმართა საქართველოს. გამორთეთ ტელევიზორები და ნახეთ გარეთ რა კარგი რამეები ხდებაო. ეხლა მე მიმართავ მიშას, არა პრეზიდენტს, მიშას მიმართავ, თავისი ბარბაროსების ხროვას მიმართავ. ეხლა მათ ჩართულ ტელევიზორები და ნახონ რა ხდება დღეს საქართველოში. კიდევ კარგი რომ მუშაობა მიწოვებული მაქვს, რომ ბავშვთვალებში როგორ ჩავხედავ ამის დამნახველი. ეს ხო პირდაპირი ჩართვა ზურგდიდიდან დაკლავ ზურგდიდი როლანდ ახალაია ჟურნალისტების შეურაცხყოფას დანარძობს. ახლა უკვე მან მეცხრე არხის ზურგდიდის კორესპონდენტს პროვოკატორი უწოდა და წიგნის წაკითხვა ურჩია. ის აცხადებს, რომ 2 ოქტომბერს ქართული ოცნება ტრახს განიცდის, დღეს დილიტრი ზურგდიდის ცენტრში ახალაიის პლაკატს წითელი საღებავები ასროლეს. შეიარაღსანებთა ძმები ახალაიების მამამ და მისმა მომხრეებმა ორი დღის წინ ჟურნალისტებსა და ოპერატორებს ფიზიკური და სიტყვიერი შეურაცხყოფა მიაყენეს. აღსანიშნავია, რომ ინციდენტს ზურგდიდის საპატრულო პოლიციის უფროსი ალექსანდრე ბელტანია ჩესო, თუმცა ჟურნალისტების თხოვნის მიუხედავად მას არანაირი რეაგირება არ მოუხდენია. ჟურნალისტებს აქვთ კითხვები ბატონო როლანდ, რა უპასუხოთ? ეს არ არის პროვოკაცია. კითხვის დასმა პროვოკაცია არ არის. უფლება მე რას ვიტყვი? შენი უფლება, თქვენი უფლება არ არის. ჩემი უფლებაა კითხვის დასმა. ბატონო, მე საჯარო მოხელი არა ვარ. თქვენ ხართ კანდიდატი, რომელიც მე ჩემ ხალხთან მაქვს ურთიერთობა და მათ ველაპარაკებს. თქვენ არაობიექტურები ხართ, ამას არ გაუშვებთ. იმდო არაობიექტურები ხართ. თქვენ უშვებთ იმას, რაც თქვენ გინდათ. და ეგ ყველა მიცია. თქვენი ოპონენტი და ახაც იგივე სიმაღლე. წაიკითხე, წაიკითხე, მიდი ლექსიკონით. ლექსიკონი წაიკითხე, შენ და ალასადია რა წერია და რა ნიშნავს. ის ვიცი რომ წააგებთ და ბორში გეკნებათ ძალიან დიდი ტრაური ალბათ. ჩემ მე არ წავაგებ არა. როგორ არა თქვენ წააგებ, თქვენ მხარე ხართ. თქვენ მხარ არა ხარ შეთქვით. თქვენ ჟურნალისტი არა, მხარე ხართ, ხარ. მან პროვოკატორი მიწაა და პირადად გდის გამარტვით ხელი. ხარ, ტყუილია ეგ. ეგე ტყუილები. ქართული ოცნების რუსთავის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატმა წუხალ რუსთავში მომხდარი ინციდენტები თავდასხმა შეაფასა და საპატრულო პოლიცია და მერი ზედამხედველობის სამსახურის უფროსი კოალიციის მხარდამჭერთა დარბევაში დაადანაშაულა. ციძილურის თქმით, რუსთავში საპატრულო პოლიციის მაღალჩინოსანთა მობილიზება თბილისიდანაც განხორციელდა. ის აცხადებს, რომ საარჩევნო პლაკატების ბოძებზე გაყვა ნებადართულია და ამის შესახებ უწყებათა შორისი კომისია ინფორმირებული იყო. მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატმა საარჩევნო პლაკატი პოლიციის შენობის წინ არსებულ ბოძზე და რასაც სამართალდამცველთა გამოხმაურება მოყვა, პოლიციის თანამშრომლებმა ციციკურს მოუწოდეს ელექტროგადამცემ ბოძებზე პლაკატები აღარ გააკრეს. მერი ზედამხედველობის სამსახურის უფროსი თუთმერიძე მონაწილეობდა ამ დარბევაში თვითონ პირადად, მონაწილეობდა საპატრულო პოლიციის მაღალჩინოსნები, ბატონი ზურა ბეგაშვილი, რომელიც თბილისში არის შემჩნეული ასეთი ტიპის საპატრულო პოლიციის მხრიდან დარბევებში, ასევე ზურა ვახტანგაშვილი, რომელიც ასევე არის მაღალჩინოსანი თბილისიდან. ხალხი იყო ჩამოსული თბილისიდან იმისათვის, რომ აქ დარბევები განეხორციელებინათ რუსთავში. ცოხალ რუსთავში ქართული ოცნების 5 აქტივისტი დააკავეს: ზურაბ ზურაბიანი, ლაშა და თორნიტე შენგელიები, გიორგი დარბაიძე და ლევან ონიანი რუსთავის მთავარ სამმართველოში გადაიყვანეს. აქედან ერთ-ერთი ლევან ონიანი ცენტრალურ საავადმყოფოში დაჟეჟილობებით და ტვინის შერყევის დიაგნოზით მოათავსეს. შემთხვევა დაახლოებით 3 ნახევარზე მოხდა. ქართული ოცნების აქტივისტები ქალაქის მასშტაბით საარჩევნო პლაკატებს აკრავდნენ, როცა მათთან მერი ზედამხედველობის სამსახურის უფროსი მივიდა და ჯარიმების ოქმი შეადგინა. ურთიერთშელაპარაკება ნაციონალური მოძრაობის აქტივისტებსა და ქართული ოცნების მხარდამჭერებს შორის ხელჩართულ ჩხუბში გადაიზარდა და დაკავებულები მარნეულში გადაიყვანეს. ხუთი სკოლასთან, ნაციონალების ოფისთან პლაკატი მივაკარით სტოლბაზე. ეგ იყო და გადმოვიდნენ, რატომ მიაკარით და გაგვლახეს. მოვიდნენ და გვცემეს და დამახიეს შარვალი, ესეც ხვისის არუჭკა მაცვია რა. მე კონკრეტულად არაფერი არ ამჭერს. დატოვე სტაციონარი მდგომარეობა დამაკმაყოფილებელია. ხელისუფლების მხრიდან პროვოკაციის მზადებაზე საუბრობენ ქართული ოცნების ქობულეთის შტაბში. მაჟორიტარობის კანდიდატმა საქართველოს პარლამენტში ფათი ხალვაშმა დღეს ამის შესახებ ჟურნალისტებს საგანგებო ბრიფინგზე აცნობა. ხალვაში ამბობს, რომ შტაბს აქვს უტყუარი ინფორმაცია იმის შესახებ, თითქოს ხელისუფლება დღეს აპირებს ოცნების ოფისში შეაგზავნოს ნარკოტიკების მომხმარებელი, რომელსაც ვიდეოკამერით დააფიქსირებენ. შემდეგ კი კადრების ფაბრიკაციით იტყვიან, რომ ოფისში ხდება ნარკოტიკული საშუალებების მიღება და გავრცელება. ხალვაში სწორედ ამიტომ შტაბში გააძლიერეს უსაფრთხო
ლობიზომები ის ბოდის სუხტის მოქალაქეებს და აცხადებს, რომ მოქალაქეების მიღება ხვალიდან ახდება. Ჩვენ მოგვაწოდეს ინფორმაცია, რომ დღეისთვის იგეგმებოდა ერთ-ერთი პიროვნების შემოსვლა ჩვენს ოფისში, რომელიც შემჩნეული არის და ამის კადრები აქვთ, რომ ის არის მომხმარებელი. ეს ადამიანი უნდა შემოსულიყო ოფისში, გაესაურებოდა რომელიმე ჩვენს ერთ-ერთ წევრს, ალბათ ახლო მანძილი, და შემდეგ დაფიქსირდებოდა კადრები, რომ ეს ადამიანი გადის ოფისიდან და უნდა მომხდარიყო ფაბრიკაცია კადრების, ესე იგი შეერთება იმისი, თუ როგორ იღებს ნარკოტიკს. თანამდებობა დატოვა და ქართულ ოცნებას შეუერთდა აჭარის ფინანსთა და ეკონომიკის სამინისტროს თანამშრომელი გიორგი სირაბიძე. იგი ამბობს, რომ ბოლო პერიოდში უსმენდნენ მის ტელეფონს და შიფრავდნენ ფეისბუქის. გიორგი სირაბიძე დღეს ჟურნალისტებს იმის შესახებაც უამბო, რას გეტყვავდა ხელისუფლება არჩევნების დღეს. მისი თქმით, ყველა სამინისტროს თანამშრომლების უმრავლესობამ ორ შაბათს უნდა დაწეროს განცხადება და აიღოს 10 დღიანი შვებულება, რის შემდეგაც ისინი მიმართავენ ცესტოს და მიიღებენ უფლებას იყვნენ დამკვირვებლები არჩევნების დღეს, უშუალოდ 1 ოქტომბერს. ამ დამკვირვებლებს ხელი უნდა შეეშალათ ქართული ოცნების კომისიის წევრობისთვის და თამად არ დაეწერათ საჩივრები. გარდა ამისა, გიორგი სირაბიძის თქმით, მათ დაევალათ დაემალონ მეცხრე არხს და არ გაამხილონ ტელევიზიებთან მათი სამუშაო ადგილები. დავალების შეუსრულებლობის შემთხვევაში მათ სამსახურის დაკარგვით ემუქრებოდნენ. სირაბიძის ინფორმაციით, უკვე ორ შაბათიდან ფინანსთა და ეკონომიკის სამინისტროს დატოვებას თანამშრომელთა 80% გეკმავს. უნდა დაგვეწერა 10 დღიანი უფასო შვებულება, შემდეგ უნდა მივსულიყავით უესკოში, თხოვნით უნდა მიგვემართა ჩვენ თვითონ საჯარო მოხელეებს, თუ უფლება დაერთოთ იმათ, ერთ დღიანი დამკვირვებლები ყოფილიყავით აჭარის მასშტაბით. შემდეგ ესენი გვაძლევდნენ 4 უბანს, იყო ხულო, შვახევი, ქედა, ხელბოჭაური, ბათუმი, ქობულეთი. ასე გადაანაწილეს ის ბიჭები. ისინი გვეუბნებოდნენ, რომ ქართულ ოცნებას განზრახული აქვს საარჩევნო უბნების ჩაგდება, იქ იქნება 20-კაციანი მარბიელები, ვინც არბევენ ზონდერბრიგადები ქართული ოცნების მხრიდან. ეს პირველი დარტყმა უნდა აგვიღო ჩვენ თავზე, ამორკაც 4-8 უბანს უნდა აგვიღო 2-კაც. უნდა დავხმარებოდით ნაცმოძრაობის კომისიის წევრებს, მდივანს, თავმჯდომარეს. ასევე მართლ პარტიას სტოვებს და ქართულ ოცნებას უერთდება ნაციონალური მოძრაობის ვერის ორგანიზაციის თავმჯდომარის მოადგილე და ძველი თბილისის რაიონის მთავარი სპეციალისტი დავით კალანდაძე. ამის შესახებ განცხადება კალანდაძემ ქართული ოცნების ზუგდიდის შტაბში გააკეთა. მე ვდგები იქ, სადაც ქართული ხალხი აცხადებს. კალანდაძე ის დღეს ზუგდიდის არციას შეუერთდება და იგივეს მოუწოდებს ნაციონალური მოძრაობის სხვა წევრებსაც. ძალიან ბევრი დატოვებს პროტესტის ნიშნად. Товек национал модроებას და გადავდივართ ქართულ ოცნებაში. აი ეს პროტესტის ნიშნად რომ ყველამ დაინახოთ. აი ეს შემიძლია გდავდო, გადავდივართ ქართულ ოცნებაში. მე არ მქონდა უფლება, რომ ეს გადაწყვეტილება არ მიმეღო. ასევე იქ არიან კაცები, ჩემნაირი კაცები, რომლებიც ვიცი და დარწმუნებული ვარ, რომ ამ გადაწყვეტილებას მიიღებენ. Dar კიდევ ერთი მსგავსი განცხადება ქარელის მუნიციპალიტეტის დამდობის შესყიდვების სამსახურის უფროსი ერმიტო ფეიტრიშვილი თანამდებობას დაუბრუნდა და ქართულ ოცნებას უერთდება. მისი განცხადებით სამსახურიდან წამოსვლის გადაწყვეტილება ბოლო დღეებში განვითარებული მოვლენების გამო მიიღო. ფიქრობ, ჩემი მოქალაქეობრივი ვალია დავტოვო სამსახური და დავდრე იქ, სადაც სამართლიანად იბრძვიან არსებული რეჟიმის წინააღმდეგ, აცხადებს ქარელის დამდობის თანამშრომელი. ბოლო დღეებში განვითარებული მოვლენები იყო ბოლო წვეთი მოთმინების, რამაც მიმაღებინ ის გადაწყვეტილება, რომ არსებული რეჟიმის გაგრძელება აღარ უნდა იყოს საქართველოში, რომელიც იგრძნობა არა მარტო პენიტენციალურ სამსახურებში, არამედ ყოველი ფეხის ნაბიჯზე ქვეყანაში. გურჯაანის მუნიციპალიტეტის სოფელ ჩუმლახში ნაციონალური მოძრაობის სახელი რუზვინ პრომის ღვინოების დარიგება დაიწყო. თითოეულ ოჯახში 20 ლიტრი წითელი და 20 ლიტრი თეთრი ღვინო ნაწილდება. პროდუქციის დარიგების ადგილას კი ნაციონალური მოძრაობის აგიტატორები მოსახლეობაში პრეზიდენტისა და ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერ აგიტაციას ეწევენ. ადგილობრივი ხელისუფლების თქმით, ღვინო სოფლის მეურნეობის სამინისტრო სტიქიით დაზარალებულებისთვის ანაწილებს. თუმცა ჟურნალისტების კითხვას, თუ რატომ რიგდება ღვინო ნაციონალური მოძრაობის აგიტაციის ფონზე, ჩუმლახის რამდენობაში თანამშრომლების დაღიზიანება მოყვა. არჩევნების მონიტორი დელა მთევლიშვილი აცხადებს, რომ აღნიშნული ფაქტია მომრჩევლის მოსყიდვის ნიშნებს შეიცავს. ფილი მოგცეს, ღვინოს გვაძლევენ, პესო, მაკარო, რა ვიცი რა, სასურსათო ყველაფერს გვაძლევენ.
მადლობა 1500 ლარი ფული მოგცეს. ნაციონალური მოძრაობის წევრი ხარ? კი, მე რა მოხდა? და ღვინოსთან რატო ხარ ეხლა? არ ღვინოსთანა ვარ, სტუმრათა ვარ შემოსული. აღნიშნული ღვინოა. შემოვიდა სოფსონის სამისულო სახელმწიფო პროგრამით, რომ დაეხმარონ სტიქით დაზარალებულ ხალხს, რომელსაც ვენახი გაუნადგურდა და ფაქტურად მოსავალი ვერ მიიღეს და ეს მცირედი ღვინო მაინც იყოს მათ ოჯახში. არავითარი კავშირი რა ქამას წინასაარჩევნო აგიტაციას და პროპაგანდას. ჩვენ ვიყავით იქ სადაც ღვინის დარიგება მიმდინარეობს, გარდა იმისა რომ ნაციონალური მოძრაობის რამდენიმე წევრი პირდაპირ ღიად ეწევა აგიტაციას ნაციონალური მოძრაობის სასარგებლოდ, რომ მიშა მაგარია ქვეყანა აშენა, ადამიანებს რომლებიც ამ ღვინოს იღებენ მიაჩნიათ ეს თქვენს კიდეც, რომ ანუ აღქმა ხდება რომ ღვინოს არიგებს ნაციონალური მოძრაობა, რაც ბუნებრივი აი ამ ორი ფაქტის გათვალისწინებით ხდება ადმინისტრაციული რესურსების გამოყენება, რაც არის კოდექსი დადგენილი მოთხოვნების დარღვევა. ეთერში ახალი 6-16 სექტემბერს დედოფლისწყაროში კოალიცია ქართული ოცნების წარმომადგენლის ირაკლი ღარიბაშვილის სახლთან უცნობმა პირებმა იარაღიდან 4-ჯერ დაისროლეს. ღარიბაშვილის მშობლებმა პოლიციას იმ ავტომობილების ნომრებიც მიაწოდეს, საიდანაც დასროლა მოხდა, თუმცა სამართალდამცველებს ამ დრომდე არავინ დაუკავებიათ. ღარიბაშვილის მამის ტარელ ღარიბაშვილის განცხადებით, როლფის მარკის მწვანე ფერის ავტომანქანა სახელმწიფო ნომრით MEL-188 მათ ოჯახს ხშირად უთვალთვალებს. ღარიბაშვილის დედისმა დედას მიაჩნია, რომ ეს მათი ოჯახის დაშინების მცდელობა იყო, რადგან დასროლების წინ ის ბრალდებები უცხოდა, რომელიც სახელმწიფო თამაზ თამაზაშვილის მიმართ გაავრცელა. შევდახსენებთ, თამაზ თამაზაშვილი ირაკლი ღარიბაშვილის სიმამრია დედოფლისწყაროს პოლიციაში მომხდარზე კომენტარს არ აკეთებენ. 16 სექტემბერს ღამის 10 საათზე გავიგონა სროლის ხმა, გამოიხედა მეუღლე და ღამის ლამპიონის შუქზე დააფიქსირა მწვანე ფერის გოლფი ნომერი L-188, რომელიც დიდი სისწრაფით მოაბრუნა, დიდი სისწრაფით წავიდა ისევ საწინააღმდეგო მხარეს. ეს იყო ალბათ დაშინების მცდელობა ჩემი შვილის და ჩვენი ოჯახის მიმართ. ინციდენტი გურჯაანის რამდროობაში სოციალური განვითარების სამსახურის თანამშრომელთან კომენტარისთვის შესულ კახეთის საინფორმაციო ცენტრის ხელმძღვანელს და ჟურნალისტ დელამ თელვიშვილს კუდის თანამშრომელმა შალვა იმერლიშვილმა კარი ჩაუკეტა და ოთახში შესვლის საშუალება არ მისცა. 20 წუთის განმავლობაში ოთახიდან გამოსვლას ვერც აღნიშნული სამსახურის თანამშრომლები ახერხებდნენ. შალვა იმერლიშვილმა სოციალური განვითარების სამსახურის კარი მხოლოდ მას შემდეგ დახსნა, როდესაც ჟურნალისტმა ოთახის მიმდებარე ტერიტორია დატოვა. ამ სამშაო ოთახში არის განთავსებული სოციალური განვითარების სამსახურის სპეციალისტების ხედან რა და შევდიოდი, უნდა მქონდა საქმე და დამინახა უშიშროების თანამშრომელმა შალვა იმერლიშვილმა, რომელიც არ ვიცი რატომ დაიმალა, შევარდა შიგნიდან კარი ჩაკიტა და ოთახში აღარ მიშვებს, არც მე არ მიშვებს, არც იქ შიგ თანამშრომლები არიან და არც იმათ არ უშვებს, გასაღები წაართვა და არის შიგნით ჩაკეტილი და არ ვიცი ეს რა წესია, რატო იმალება კუდის თანამშრომელი ასე ვერ გეტყვით. არ ვიცი რა შეამეთქი საქმე და გარედან რა ვიცი გელასხმაც მოისმა და ამ დროს რა ვიცი გასაღები გადაკეტა. ვერ გავერკვიე. ინოცმენდის რაიონში ქართული ოცნების წევრი ვლადიმერ სოკოლოვს ცემეს. ინციდენტი სოფელ სათხეში მაშინ მოხდა, როდესაც კოალიციის მაჟორიტარობის კანდიდატის ალბერტ ნურბეკიანი წინა საარჩევნო კამპანიის ფარგლებში მოსახლეობას ხვდებოდა. სოკოლოვი ყვება, რომ ნაციონალური მოძრაობის მაჟორიტარობის კანდიდატს ემზელ მარკოიას ნათესავებმა ჯერ სიტყვიერი შეურაცხყოფა მიაყენა, შემდეგ კი თავის არეში ქვა ჩაარტყეს. ალბერტ ნურბეკიანი შინაგან საქმეთა ახალ მინისტრ ზეკას ღულაძეს მიმართავს და მომხდარი სასწრაფო გამოძიებას მოითხოვს. В деревню, там где живёт სოფელ სათხეში, სადაც ჩემი მთავარი ოპონენტი ბატონი ენზელი ცხოვრობს, მისმა ნათესავებმა ამ მრჩეველთან შეხვედრის საშუალება არ მომცეს. ისინი გვემუქრებოდნენ და ითხოვდნენ სოფელი დაგვეტოვებინა. ამ დროს მართველი პარტიის კანდიდატის ნათესავმა ჩვენს აქტივისტს ქვა ჩაარტყა. დარიო ნაშევ აქტივისტ. ნაჩილი მინი როგა ჩავი. დამიწეს გინება, რის შემდეგაც გავერიდე მათ და წავედი მანქანისკენ. ამ დროს ენზელის მკოიანის ნათესავმა მოულოდნელად ჩამარხა. პოლიციას კი იმის მაგივრად დამნაშავე დაეკითხა, მე დამკითხა. ანმახსოვს პოლიციაში რა უთქვიან, რაზე მომაწერენ ეს ხელი. დადგინდა ქალატვინის დახურული ტრავმა, თავის ტვინის შერყევა, არის ორბიტის ლატერალური კედლის მოტეხილობა, მარჯვენა თვალბუდის და თვალის კაკლის დაჟიჟილობა.
Cartul de ases lider John de Bagatoriam dresarea de burgând scade bădat. Eta mesi dava le bici amutat samet cerci unde olcșe cartul de ases deputat obis candidat masar utar candidatura bici moxne cerci unde damar jobis tu de ases mult erti majoritar deputat obis candidat ibrzolubsta is John de Bagatoria ifneba. Isi se urce băt candidat at sabuhtalos olcșe. Samuzat sameti okidan. Холод ერთ ოლქში საბურთალოს მაჟორიტარულ ოლქში ვრჩები საბურთალოს მაჟორიტარად დანარჩენი 72 ოლქში მე უკვე გავეცი დავალება და პარტიის აქტივი და ეხლა კიდე მინდა მოუწოდო ჩვენს ხარდაჭერებს და ეხმარონ ოპოზიციურ კანდიდატებს მაჟორიტარ კანდიდატებს რათა იქნეს მათი გამარჯობა ამით უზრუნველყოფილი. Cartolii de europeli, Cristian Democrate, bi socialuri sa bazru economici sistemis perspectivul obazem șceluben politicului mimartul bismim de europei economicului concepțiis. Tavise borobe bisedam si practica și daner bismizen șeconil obișese hep ceamu alibebul hedobs tres ertoglu porum ziagereptren. Cartolii Cristian Democrate, bi ucolt olegi obtenertat a analizevtren, ramdina de socialuri sa bazru economici model, strupasovani adaptațiis potențiali imcognem și sedeți economicului ranuitare bisharis hesertu europul donestan ședere bitaba. Საქართველოში ქრისტიან დემოკრატიული მოძრაობა სოციალურ თანასწორობაზე ორიენტირებული ეკონომიკური სისტემის დანერგვას, შემცირებული სამომხმარებლო ტარიფებით და დაბერდოს ეწოდებული პროგრესული მეთოდის შემოღებით რეკავს. ეს სოციალური საბაზრო ეკონომიკა არის რაღაცა საშუალო იმ მოდელს შორის, რომელიც გულისხმობს წმინდა ლიბერტარიულ მიდგომასაც, ბაზარი მხოლოდ თავის თავს თვითონ არეგულირებს და არავისარ ვაჭირდება, და მეორე იმას შორის, რაც დაკავშირებული იყო ცენტრალიზებულ საბაზრო ეკონომიკასთან, როცა ზევიდან იმართებოდა ყველაფერი. ამათ შორის არის, როცა სახელმწიფოს როლი არის იმაში, რომ შექმნას წინაპირობები სწორი, ანტიმონოპოლიური politică საფუძველზე ჯანსაღი კონკურენციის და რაც მთავარია პარტნიორებისა სხვადასხვა ეკონომიკურ სუბიექტებს შორის, როგორიც არის დამქირავებლები, სახელმწიფო და ასე ვთქვათ მუშაკები, ასე ვთქვათ. Ქალაქი თბილისი, ციხე ნომერი 8, ყვირო და 1-2, ახლა ყვირის ბევრი. Ამ ციხის ასაღებად ახლა მოვა მთელი ერი. პატიმრების წამების ამსახველი კადრების ჩვენების შემდეგ სოციალურ ქსელებში საპროტესტო ვიდეო რგოლები გავრცელდა. ერთ-ერთი სიმღერა სერგი გვარჯელაძემ ღერი სიმღერაში პატიმართა წამების საწინააღმდეგო ფრაზებიც ისმის. Da, კიდევ ერთი ვიდეო რგოლი, რომელიც პატიმრების წამების პროტესტის გამო შეიქმნა, არაწამო ასეთი დასახელება აქვს რგოლს. Თათი ამაღლობელისა და მიხელ მდინარაძის სიმღერას ქართველი მომღერლები ლიზა ბანრატიონი, ნატო მეტონიძე, აჩიტო ნიჟარაძე, დეკა მამალაძე ასრულებენ. Კლიპში პატიმართა წამების კადრებიც არის ნაჩვენები. Ალბათ არ არსებობს ადამიანი, ვისაც ამ კადრების შემდეგ პროტესტის გრძნობა არ გაუჩნდა, ამბობს აჩიტო ნიჟარაძე. Არა ადამიანო ამ ღირსების შემლახელ მოპყრობას ან დასჯებს. Aram შეიძლება დაეხმდება რო სწამებას. Არა ადამიანი ამ ღირსების შემლახველ მოპყრობას ან დასჯეს. Პატიმართა წამების თემას მუსიკოსი ნიკა მემანიშვილიც ეხმაურება. Ერთმა ჩემმა მეგობარმა მითხრა, რომ საზოგადოების ის ნაწილი, რომლისთვისაც სულ ერთი არაა, ჩემი მუსიკალური შემოქმედება ელოდება ჩემს მოქალაქეობრივ, პოლიტიკურ ან უბრალოდ ადამიანურ გამოხმაურებას ყოველივე იმის მიმართ, რაც დღეს ჩვენს ქვეყანაში ხდება. მე კი მგონია, რომ ჩემ და სამწუხაროდ დავარგვიანე იმის მაგივრად, რომ მყისვე ქუჩაში დამდვარიყავი და ჩემი შინაგანი პროტესტი გამომეხატა ყოველ საღამო სპექტაკლებს ვდირიჟორობდი იმ ხალხისთვის, რომელთაც სირცხვილის დერეფნის გავლა უწევდა ჩემს მოსასმენად. ეს განცხადება ნიკა მემანიშვილმა სულ ცოტა ხნის წინ საკუთარ ფეისბუქის გვერდზე გაავრცელა. ამ დროისთვის სულ ეს იყო დღის მთავარი თემები. ეთერში ზუსტად 9-ზე დაბრუნდებით. დაგვალოდეთ.